ნოემბერს წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ძალიან ჯეხას სტუმრობდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე. ქალაქის მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილი ამ მრჩევლები ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ხმამაღალი შეძახილებითა და ოვაციებით შეედებდნენ. დავით ბაქრაძე მხარდამჭერებს გულწრფელი მიღებისთვის მადლობა გადაუხადა. შემდეგ კი საარჩევნო პროგრამა გააცნო. ასევე მან შეაფასა ნაციონალური მოძრაობის ცხრაკლიანი მართველობა და ამჟამინდელი მთავრობის მუშაობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინა. შეხვედრის ბოლოს დავით ბაქრაძემ საკუთარ ამ მრჩევლებს 27 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებზე აქტიურობისკენ მოუწოდა. წალენჯიხელებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი წარუდგინა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარმა საქართველოს პარლამენტის წევრმა ლევან ქარდავამ. ერთი წლის უკან აი ამ პიროვნებამ წარმოადგინა მე როგორც კანდიდატი თქვენ წინაშე და მე ყველაფერს ვაკეთებ რომ მე გავამართლო თქვენი იმედები და თქვენი სურვილები. ძალიან ბევრმა საქმედ გაიხადა ის რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში ყველაფერი ცუდად იყო. ჩვენი საქმე კიდე ის არის რომ ის რაც მიღწევები იყო დავიცვათ და რაც ხარვეზები იყო ის გამოასწოროთ. ჩვენი საქმე ეს არის და ზუსტად ერთი ვარსკვლავი ფეხბურთელი არ კმარა გუნდში. გუნდს ჭირდება ნაკრები, ძლიერი გუნდი, რომელიც ერთ კარებს დაიცავს და მეორეს შეუტევს. და ზუსტად მე ამაყივარ რომ ამ კუთხის შვილი ვარ და დღეს მაგ პატივი ღირსეული და პრეზიდენტობის თანამდებობისთვის ყველაზე შესატყვისი და ყველაზე კვალიფიციური კანდიდატი წარმოადგინო ჩემი საზოგადოების და ჩემი კუთხის წინაშე. დიდი მადლობა ყველას, მოგესალმებით ჩემო საყვარელო წალენჯიხელებო. ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულთბილი დახვედრისთვის. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს ჩვენი ურთიერთობა და ეს დახვედრა არც დღეს დაწყებულა და არც დღეს დამთავრდება. 10 წელია უკვე გრძელდება ეს ურთიერთობა, ეს ერთად დგომა, ერთად ბრძოლა. აი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, რომ 10 წლის განმავლობაში ერთად გავართ და ერთად ვიბრძვით უკეთესი საქართველოსთვის. ამისთვის ყველას დიდი მადლობა. განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში, იმ პერიოდში, როცა ყველაზე რთული იყო საკუთარი წმენის დაცვა, საკუთარი აზრების დაცვა, საკუთარი ღირებულების დაცვა. იმ 1 წლის განმავლობაში, როცა აქ დგომას და ერთად ყოფნას არაფერი კარგი არ მოუტანია, გარდა სამსახურიდან გაშვებისა, სოციალურის მოხსნისა, დაკითხვაზე დაბარებისა, შეურაცხყოფისა, ქვისროლისა. აი მიუხედავად ამისა, 1 წელი ბოლო ყველაზე რთული რო შეძელით და თქვენი რწმენა, თქვენი აზრი, თქვენი ღირებულება დაიცავით, აი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ხო არ უთქვია არასდროს არცერთ ოპოზიციას, მე ვამბობ, თუ საქმე გაკეთდება, ყველას გვერდში დაუდგები, იმიტომ რომ ის საქმე ხალხის საქმე გაკეთდება და ხალხის საქმის გასაკეთებლად ჩვენ ყოველთვის მზად ვიყავით და მზად ვიქნებით. და რაც თავარია, აუცილებლად უნდა მიხვიდეთ არჩევნებზე, ხალხო. რატო? იმიტომ რომ მთელი ეს 1 წლის წვალება, მთელი ეს წინა 10 წლის ცხოვრება, მთელი ეს ბოლო 1 წლის შეურაცხყოფები, პრობლემები, ზეწოლები, სამსახურიდან გაშვებები, დაკითხვაზე დაბარებები, სოციალურების მოხსნები, ეს ყველაფერი იქნება წყალში გადაყრილი, თუ არ მიხვედით და არ დააფიქსირეთ თქვენი არჩევანი. იმიტომ რომ ამ არჩევანით და ამ ხმით გამოხატავთ თქვენ რწმენას და იცავთ თქვენ რწმენას და იცავთ თქვენ ღირებულებას. მაგრამ ვის აირჩევთ? აი თქვენ გულს კითხეთ, თქვენ რწმენას კითხეთ, თქვენ პატრიოტიზმს კითხეთ და თქვენ ღირსებას კითხეთ. ვისაც თქვენი პატრიოტიზმი და თქვენი ღირსება აკარჩევიეთ, ის ადამიანი აირჩიეთ და იმ ადამიანს გაუმარჯოს ღმერთმა. არცერთ სახელს და გვარს არ გეუბნებით, არცერთ სახელს და არცერთ სახელს.